იტა კირვალიძე, ექიმი სტომატოლოგი, თერაპიაში და ორთოპედიაში. ვარ დაოჯახებული, მყავს ორი შვილი, ბიჭი 26 წლის, გოგო 19 წლის. სამსახურს და ჩემ პირად ცხოვრებას ძალიან კარგად ვათავსებ ერთმანეთში. ჩემ პროფესიას არ შეუშლია ჩემი ოჯახის კეთილდღეობაში ხელი. ძალიან მიყვარს მოგზაურობა. ეგ არის ჩემი პირველი, ჩემი სულიერი საზრდო. ასევე ძალიან მიყვარს თეატრში, კინოში სიარული. ამ ბოლო დროს კულინარიით ვარ გატაცებული. არასდროს არ ვაკლდები არც ერთ კულინარიულ გადაცემას. მთავარი ოჯახის წევრი ყავს დიდი არგენტინული თეთრი დოგი, რომლის აღზრდაში, მოვლა-პატრონობაშიც ვარ ჩართული მთელი ოჯახი. მედია არის ის ადგილი, სადაც მე როგორც პიროვნულად, ასევე პროფესიონალურად გავიზარდე. კაბინეტში პაციენტთან რომ ჯდები და ვრჩებით ერთად, ყველანაირი დაღლილობა მეხსნება აბსოლუტურად. ვარ ჩაფლული ჩემ საქმიანობაში და იმხელა სიამოვნებას ვღებულობ, ენით აუწერელია. მედი მეხმარება ჩემ განვითარებაში და პროფესიულ ზრდაში.